მოგესალმებით ნუსამი ჩვენს მაყურებელს. ჩვენ ვიცით უკვე სამწუხაროდ ევროკომისიის მიერ, მათ მიერ ოფიციალურად თქმული, რომ რისკი იმისა, რომ დავკარგოთ უვიზო რეჟიმი, არის რეალური. ჩვენ ამავე დროს ვიცით, რომ განიხილებოდა ისეთი ტიპის საკითხები, აი ეს გარემო პირობები, რაც განისჯება ხოლმე მათ შორის ზუსტად მაშინ, როდესაც განისჯება უვიზო რეჟიმის შეუნარჩუნდეს თუ არა მხარეს. ნუ მთავარი რა არის, რაც მინდა ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, ხო? პირველი, უვიზო რეჟიმი არ აქვს ყველას, ხო? აქვს ზოგ სახელმწიფოს და აქვს ძალიან კონკრეტული მიზეზების გამო, ძალიან გაზომვადი კონკრეტული ამბების გამო, კონკრეტული რეფორმების გამო, კონკრეტული მიღწევების გამო, რაღაცები უნდა აჩვენო იმისთვის, რომ შენ მოგცენ უვიზო მიმოსვლის რეჟიმი, იმიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის, ხო? წამოვიდეთ 450 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, ხო, კონტინენტზე, ტრილიონი აქვს ეკონომიკური ბრუნვა, ვებერთელა პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული სივრცე არის, ხო? ალბათ ყველაზე წარმატებული მსოფლიოში, როგორც ასეთი პროექტი, ხო? და შენ გაქვს შანსი, რომ იქ შეხვიდე რეალურად როგორც ამ ოჯახის პაპუაშვილმა თქვა, რომ ჩვენთვის იგონებენო რეგულაციებსო რეალურად, რომ ასე ვთქვათ, ესეთ გადაწყვეტილება გადაუხვეს ყოველგვარ გონივრულობას და სავიზო მიმოსვლის ლოგიკას სპეციალურად საქართველოსთვის მოიგონეს რეგულაციები, რომლებსაც ავრცელებენ მხოლოდ საქართველოზე. საოცარია ხომ ეს რა, აი ქოცის, არ ვიცი, სინდისის დიაპაზონი, არ ვიცი, რაღაც უსასრულოა, იმიტომ შეუძლია რომ ისეთი რაღაცები შეთახსნას გამოიგონოს, და შავზე თეთრი მტკიცოს და პირიქით, ხო? ხა ჯერ მოდი დავიწყოთ აქედან. თუ ჩვენთვის იგონებენ, ეს რამე კარგია პაპუაშვილისთვის? ესე იგი ისეთ ქვეყანაში ჩააგდო ქვეყანა მან და მისმა გუნდმა, რომ მისთვის სჭირდებათ ახალი რაღაცების გამოგონება. ხო? რასაც და რაღაცები მართლა გამოგონებია ბრიუსელს პირველად ჩვენთვის. ხო, მართლა პირველად ჩვენთვის გადადგეს რიგი ნაბიჯები, ხო, და ამაზე ხშირად გვისაუბრია. რატომ? იმიტომ რომ პირველი ასეთი შემთხვევა შექმნა ქოცმა. აი ჯერ კაცობრიობას რო არ ენახა და ევროპულ კავშირს საკუთარი არსებობის ამდენ ათეულ წელში ქოცმა მოახერხა და შექმნა ასეთი შემთხვევები რიგი მიმართულებებით, ხო? მეორე, ვანუატუს და მსგავსი სახელმწიფოების გვერდით რო არის ათასწლოვანი ქართული სახელმწიფო. ეს ნორმალურია? ესეც პირველია. ოღონდ პირველი ყველაზე დაბალია. აი ესეთ დაბალ ნიშნულზე, ესეთ დაცემულ ყოფაში, როგორც ჩვენ ვართ დღეს, არასოდეს არ ვყოფილვართ სრული პასუხისმგებლობით ვამბობ. აი შევარდნაძის დროს, როცა ჩამოშლილი იყო ხო სახელმწიფო და არ ვიცი, გადასახადს ვერ კრებდა და შუქი არ იყო და გზა არ იყო და ასე შემდეგ, ხო? მაშინაც არ ვყოფილვართ ასეთ უთავმოყვარეო მდგომარეობაში, როგორც სახელმწიფო, როგორც სახელმწიფო. ამაზე მაქვს საუბარი, სიტყვაზე ვერ გამომიგებთ, პოლარული ინფორმაციის მიხედვით, აი ეს ტექნიკური, ასე ვთქვათ, ჯგუფი შეიძლება ასე ითქვას, ხომ? ოფიციალური დელეგაცია საქართველოდან წარგზავნილი ითხოვდა შეხვედრას უფრო მაღალ პოლიტიკურ დონეზე ევროკომისიის წარმომადგენლებისგან. ანუ ეს რისი მანიშნებელია მაშინ? თუ ქართულ მხარეს არანაირი სურვილი არა აქვს გააუმჯობესოს ურთიერთობები ევროკავშირთან და შესაბამისად ეს სიკეთე ვიზა ლიბერალიზაციის სახით შეინარჩუნოს, მაშინ რატომ სურთ უფრო მაღალი დონის შეხვედრა, ვიდრე ეს ტექნიკური ხასიათის კომუნიკაცია? ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ მათ აქვთ ესეთი ორლესული მახვილის მიდგომა, ხო? ერთი ხელით, ცალი ხელით ისინი ევროპელებს თხოვენ ნორმალიზებას და მე შემიძლია გითხრათ პირველ წყაროებისგან, მათ შორის, როგორც აქ ელჩებისგან, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ხო, პოლიტიკოსებისგან და ბიუროკრატებისგან. ქოცები მათ წერენ და ელაპარაკებიან და თხოვენ ნორმალიზებას. რა იგულისხმება ნორმალიზებაში? აი ამაშია საქმე, ზუსტად რა იგულისხმება. ოღონდ და ეს არის მთავარი, ქოცებს უნდათ ნორმალიზება საკუთარ ქოცურ ფასად. აი რას ნიშნავს? მათ კი არ უნდათ ნორმალიზება იმით, რადგან ეს ინფორმაცია იცით, რომ აქტიურ კომუნიკაციაში არიან და სურთ ურთიერთობის ნორმალიზება, მაგრამ ცდილობენ, როგორ გამოიხატება ეს? მაგრამ ნახეთ, მათ ნორმალიზება მთავარი აქ რა არის, აი რა მინდა რომ მაყურებელს ესმოდეს. ნორმალიზება რას ნიშნავს, ხო? რომ შენ გქონდეს გამართული ორმხრივი ურთიერთობები მეგობარ სტრატეგიულ პარტნიორ სახელმწიფოებთან, ხო? აშშ-სთან, ევროპულ კავშირთან და პოლიტიკური შეხვედრების, ოფიციალური ვიზიტების აღდგენას და დაშვებას თხოვენ? ხო, ოფიციალური ვიზიტი არის ამის გამოხატულება. შენ თუ გაქვს გამართული შეხვედრა, გამართული ორმხრივი ურთიერთობები, მერე შეხვედრაც გექნება, ფოტოც იქნება, რაც ყველაზე მთავარია, ინვესტიცია იქნება, ახალი სამუშაო ადგილი იქნება და მე სულ მიყვარს ხოლმე ხაზის გასმა, რომ საგარეო პოლიტიკა არ იზომება სადღაც გარეთ, ხო, სადღაც სხვაგან არ ხდება. საგარეო პოლიტიკის მიზანი არის, რომ აი თქვენ, ჩემო ძვირფასო მაყურებელო, აქ ამ ქვეყანაში იგრძნოთ მისი შედეგები. ვიგრძნოთ სად? ფასებზე, სამუშაო ადგილებზე, მეტ ახალ ინვესტიციებზე. საგარეო პოლიტიკა ბრიუსელში, ბერლინში კი არ ხდება. იქ ხდება ფიზიკურად, მაგრამ იმის შედეგი აი აქ უნდა ვიგრძნოთ. აი ამას ყოველ. ყოველთვის ვუსვამ ხაზს. და რის შედეგს ვგრძნობთ? დაკარგული ინვესტიციები, იზოლირებული სახელმწიფო, ერევანმა გვაჯობა ყველაფერში, კიდევ ერთხელ ერევანს ვუსვამ გულით წარბათებას, იმიტომ რომ დემოკრატიული სომხეთი ჭირდება დემოკრატიულ საქართველოს, მათ შორის ჩვენ ერთმანეთი გვჭირდება, მაგრამ აი თავის მოჭრა არის, როცა საქართველო 10 და 20 თავით უსწრებდა სომხეთს ყველა პარამეტრი დემოკრატიაში, ეკონომიკაში, საგარეო პოლიტიკაში, ყველა პარამეტრში ჩამოვრჩებით მას მნიშვნელოვნად. წარმოიდგინეთ ქალბატონებო, მნიშვნელოვნად. ერევანში ჩავიდა, აი სულ ბოლო დროს რო შევხედოთ და დავუბრუნდები აი ამ ევროპის საკითხს ამით სწორედ, ხო? ერევანში ბოლო დროს ჩავიდა ვინ? რუბიო, აშშ სახელმწიფო მდივანი. ვენსი, აშშ ვიცე-პრეზიდენტი. ევროპული კავშირის პრაქტიკულად ყველა ლიდერი, ხო, იქ გაიმართა სამიტი. აი აქ ვინ ჩამოვიდა? აი ერთი ვინ ჩამოვიდა? დელეგაცია იყო ამერიკის შეერთებული რუბიოსთან როგორც ვიცით, შეხვედრა კი არა და შესაძლოა ხალხი, სატელეფონო საუბარი გაიმართა. მაგრამ ისინი არ არიან, ჯერ ერთი პოლიტიკოსები არ არიან, აქედან დავიწყოთ. არ არიან პოლიტიკოსები, მე შევხვდი ყველას მათ. ძალიან კარგი ხალხია, ფანტასტიკური ინტელექტის ადამიანები, საქართველოს მოყვარულები, სახელმწიფო დეპარტამენტზე ვსაუბრობ, უნიკალურად კარგი ხალხი ყველა კუთხით, არა იმიტომ რომ ეთერში ვამბობ, მართლა ასე, პიროვნულადაც და აი რაღაც წესიერი ხალხი, გაგიხარდება, შემხარეს არიან, მაგრამ ისინი არ არიან პოლიტიკოსები. ისინი არ არიან რუბიო, მაკრონი, ვენსი, ხო, მაგრამ პოლიტიკური ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მიზეზია კიდევ მათი აქ ჩამოსვლის ძალიან საინტერესო ხო? ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებს მე ხო სხვა რამეს ვამბობდი, ეხლა ისე არ გამოვიდა უმნიშვნელო იყო, მაგრამ ისინი არ არიან რომორმხრივი ურთიერთობა აღდგეს, ხო? არა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი და ამით დავბრუნდებით მთავარ საკითხს, რასაც ვიყავით, ხო, მაგრამ აქ პოლიტიკოსი არ ყოფილა, მე პოლიტიკურ ლიდერებზე მაქვს საუბარი. იმაზე კი არა, უმნიშვნელო ხალხი ჩამოვიდა, არა, ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი იყო და ქალბატონი სონატა კოლეტელი, რომელიც აგრეთვე იყო. დონეზე არის შეწყვეტილი როგორც ევროკავშირთან, ისე ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ნახეთ, ამის აღდგენა უნდათ პოლიტიკური მაღალი დონის შეხვედრები, ეს ხომ ვიცით, ხო და აღდგენა უნდათ, ქართულ ოცნებას უნდა აღდგენა. და რის გაკეთებას აპირებენ ამის სანაცვლოდ, მაშინ ესეც გეცოდინებათ. ამაში არა, ქოცების გაკეთებას აპირებენ, არ ვიცი. არ მითანხმებენ, მაგრამ რა უნდა გააკეთონ ვიცი. არა, რა უნდა გააკეთოთ ეს გააკეთონ ეს საჯაროდაც ცნობილია, მათ შორის პოლიტიკური ნიშნით დაკავებულ ადამიანებთან დაკავშირებით, ხო? ხო, მაგრამ ნახეთ, საქმე რაში არის, მთავარი რა არის, რომ ქოცებს უნდათ ეს სტაბილიზაცია მიიღწეს, მათ უნდათ სტაბილიზაცია საკუთარი ტყავის გადასარჩენად. არა ამ ქვეყანაში მეტი ნორმალურობისთვის, აი აქ მოვდიოდი მე, ხო? არა იმისთვის, რომ მეტი ინვესტიცია იყოს, მეტი ლიდერი ჩამოვიდეს, აი ლაფი რო დაგვესხა თავს და ყველამ რო გვაჯობა ირგვლივ, ხო? ბაქომაც, ერევანმაც, კიშინოვმაც, ყველამ გვაჯობა ირგვლივ, ხო? ანუ იმისთვის კი არ უნდათ საგარეო სტაბილიზაცია, რომ საქართველო ამაღად წავიდეს წინ. სტაბილიზაცია უნდათ იმისთვის, რომ თვითონ გადარჩნენ და ვიღაცას ხელი ჩამოართვან და ფოტოები გამოდეს მერე იმედმა და ესმით, რომ მათი სურვილის დაკმაყოფილება რომ მოხდეს თვითონაც ხო და რა არის ეს მათი ფასი, როგორ წარმოუდგენიათ, როგორ ხედავენ, სხვათა შორის ერთ-ერთი ვერსია, აი ამ რაღაცნაირად ერთი თვით გადმოტანილ სასამართლო პროცესთან დაკავშირებით ეგრეთ წოდებულ საბოტაჟის საქმეზე არის ის, რომ ქართულ ოცნებას სურს მეტი ვაჭრობის, პოლიტიკური ვაჭრობის საგანი ქონდეს შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან, რომ არ არის გამორიცხული ჩვენ პოლიტიკური პატიმრების კიდევ ერთი ნაკადი სექტემბრისთვის ვიხილოთ და მათ შორის თქვენი ორი ლიდერი შეიძლება მოიაზრებოდეს მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. კი, მეც პირადად ვარ ამ ინტერპრეტაციული ნაკადის თუ სკოლის ნაწილი, მეც ასე ვუყურებ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივად ბიძინა ივანიშვილი საქმეს უყურებს ისე, რომ თითქოს მას ამერიკა არ აღიქვამს ის ასე თვლის საკმარისად მნიშვნელოვნად, ან და თვლის, რომ საკმარისი ვერ დააშავა ჯერ მისი გადმოსახედი ვამბობ, ცხადია, თორე ნუ ქვეყანას უკვე არ ვიცი აბსოლუტურად იავ არ ქმნა, შეიძლება ითქვას, გაანადგურა. არ ვიცი, ესე დაბალ დონეზე არც პრესტიჟი, არც სამოქალაქო უფლებები, არც კანონმდებლობა, საერთოდ რას დაემსგავსა ეს ქვეყანა? აი, საერთოდ მართლა პოლიტიკა გვერდით გადა, აი, შეიძლება რომ ნორმალურ ადამიანს მოსწონდეს, რაც ირგვლივ ხდება, აი, ესეთი კანონები ქონია ოდესმე, ტროტუარზე დაუჭერიათ ვინმე ოდესმე დგომის გამო. არ ვიცი, ქალი გაულახავთ ქუჩაში და ჟურნალისტი თავით გადაუგდ. რა არ გაუვლია ამ ქვეყანას, მათ შორის სააკაშვილი და მისი სიგიჟეები, ხო? რომელზეც ყველა მიცის ჩემი პოზიცია. როგორც ჩანს, სწორედ კანონების შეცვლას და უკან წაღებას არ აპირებენ. მაგრამ ნახეთ, ამაშია საქმე, რომ ამაშია საქმე. პატიმრებთან დაკავშირებით კიდევ რაღაცა იმედის მომცემი ნიშნები გამოჩნდა. ნახეთ, რამდენიც გამოჩნდა იმედის მომცემი ნიშანი, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირველ რიგში, აი სწორედ ამ სახტების კვირებში, იმდენჯერ შემდეგ ვიხილეთ უარესი ესკალაცია ივანიშვილის მხრიდან. ისევ იმიტომ, რომ მას არ უნდა ადეკვატურ ფასზე და პირობებზე დათანხმება. მას უნდა რომ ქოცურ ფასად, რაშიც რას ვგულისხმობ, ხო, რომ ყველაფრის გაკეთების გარეშე, ან მინიმალური მოქმედების შედეგად, მინიმალური რაღაცის ძალისხმევის გაღების შედეგად გავიდეს ფონდს და მიიღოს ის რაც უნდა და ამერიკა და ევროპა მას ეუბნებიან, რა ვიცი, მეც ვამბობდი ამას ეს ბოლო ორი თვე, ხო, სულ რომ არის კონკრეტული პირობები, არის ხუთი პირობა, მაგალითად, აი ამერიკას ხო გავიმეორებთ, აქვს ძალიან მკაფიო პირობები, ხო, ჩინეთის ეკონომიკური და პოლიტიკური გავლენის შემცირება. ანუ დაიჭერს საბოტაჟის საქმის ფიგურანტებს, მათ შორის თქვენი პარტიის ორ ლიდერს და შემდეგ მათი გამოშვებით ივაჭრებს დასავლეთთან თუ არ დაიჭერს და სწორედ აი ამ შესაძლებლობით და ალბათობით ივაჭრებს. მე ვფიქრობ, რომ ის შემდგომ ესკალაციას დაუჭერს საერთოდ მხარს, ხო? პროცესის უარეს ჩიხში წაყვანას, ქვეყნის უარეს ჩიხში გადაჩეხვას. ან იმ ფიქრით, რომ შეაშინოს ვინმე ჩვენი პარტნიორები, თორე ქვეყნის შიგნით ვიღა უნდა შეაშინოს, ყველასთვის ყველაფერი ცხადი არის და უკვე დალაგებულია ხო სურათი, ხო? არის ივანიშვილი როგორც მონსტრი, რომელმაც მიიტაცა ეს ქვეყანა არნახული მასშტაბით და უბრალოდ გაანადგურა მისი ყველა ძირითადი მიღწევა და პარამეტრი, უბრალოდ აი ყველა ბოძი, რაზეც ეს ქვეყანა იდგა, მოჩეხა. და აი ეხლა აი ინერციით ჯერ კიდევ ვდგავართ და ვცდილობთ რომ გადავარჩინოთ, რომ იდგეს ეს ქვეყანა და არ ჩაემხოს და არ დაემხოს ბოლომდე, ხო, რაც არის მისი მიზანი. მაგრამ ამ პროცესში მე პირადად მივიჩნევ, ჩემი პირადი აზრია, მე მივიჩნევ, რომ ის შესწება შემდგომ დამატებით ვაჭრობას, იმიტომ რომ მისი მენტალობა არის ამგვარი. ის ვაჭრობად უყურებს, ის გასართობად უყურებს ამ პროცესს. ის ამით ეხლა ლავირებს, მანიპულირებს, აი პატარა ტრიო კი გავაკეთე, ხო მას უყვარს, ხო? ეს სახალისო ფრაზა გონიათ საერთოდ არა სახალისო ფრაზა. ეს ფრაზა აჩვენებს როგორ უყურებს ეს კაცი მოვლენათა მსვლელობას. ანუ იმას კი არ ჩივის 233,000 ბავშვი შია ამ ქვეყანაში რა, სოციალურად დაუცველთა რიგებში არა, არ ჩივის ამას. ეს არა მისთვის არაფერი არ არის. იმიტომ არც ღირებულება გააჩნია, არც იდეოლოგია გააჩნია. იმას კი არ ჩივის, რომ მის მიერ მოყვანილმა არარაობებმა პირდაპირ ვიტყვი ხო, აი არარაობები სადღაცას გამონახა, ერთი არარაობა დადო აქ, მეორე დადო იქ, აი ამ არარაობებმა დიპლომები რო არა აქვთ, წერა-კითხვა რო არ იციან, ვერც ერთ ინტერვიუებს რო აძლევენ, შეგვცხვება ადამიანს მოსმენა, კაი ქოცი ქოცად გასაგებია, ქვეყნის გარეთ მაინც ხო შეიძლება რომ თავი არ მოგვეჭეს, სიტყვას ვერ ამბობენ, ან თარჯიმანი მაინც წაიყვანონ, ხო? მე ხო ლინგვისტურ ნარებზე არ მაგ არავის მაგით არ გამშლი ადამიანს, მაგრამ დიდი ბოდიში როცა პარლამენტში ერთი სპიკერი არ აყავთ, ერთი. ხო შეიძლება ერთი ცალი ყავდეთ ვიღაცა რომ ლაპარაკი მაინც შეეძლოს, ხო? ლაპარაკი. ეხლა აი ესეთი ხალხი საიდანღაც გამოთხარა, ამ ხალხმა ჩვენ გაგვძარცვა, გაგვყლიფა, დაინიშნეს 15,000 ლარი ხელფასები, პენსიონერებს მაპატიეთ და მიუგდეს, მიახალეს სახეში 20 ლარი, არც კი, ხო, რეალურად, იმიტომ ფასები ისე არის გაზრდილი, 20 ლარი კი არა, 30 თეთრით მოუმატეს პრაქტიკულად, ხო, იმიტომ რითაც უმატებენ, იმაზე ბევრად უფრო მეტი არის, რა თქმა უნდა, ინფლაცია, ხო? არანაირი კორიგირება არ ხდება, არანაირი გასწორება არ ხდება, არც პენსიის და არაფრის რეალურად ინფლაციაზე, ხო? ანუ ფულს საერთოდ ფასი აღარ აქვს. თვითონ არ ადარდებთ, იმიტომ რომ არც ბაზარში დადიან, არც სუპერმარკეტში გამოიწერენ საუცხოო რაღაცეებს, იმიტომ რომ 15,000 დაიწერეს და კიდე სუმკებით იღებენ დანარჩენ ფულს და აი ამ ყველაფერს უნდა ვუყუროთ ჩვენ მშვიდად, როგორ მოკვდა ჩვენს წინ, არათუ ქართული სახელმწიფო, ყველაფერი ნორმალური. უბრალოდ ნორმალურობა მოკვდა ჩვენს წინ. ის კი არა სახელმწიფო და მშვიდად რომ არ უყუროთ, რა უნდა, რის გაკეთება უნდა შეძლოს ოპოზიციამ. სხვათა შორის ერთ-ერთ ბოლო ინტერვიუში ნიკა გვარამიამ, როგორც ალიანსის ერთ-ერთმა ლიდერმა, რაღაცა კვლავ გამოთქვა სურვილი, რომ ამ ალიანსში თქვენ და გახარიას პარტია გიხილონ. აი ბოლო დროს განვითარებული მოვლენების ფონზე თვლით, რომ კიდევ ერთხელ მიგაჩნიათ, რომ სწორი იყო თქვენი გადაწყვეტილება არ შეერთებოდით ალიანსს და ამის, ასე ვთქვათ, მოლოდინი გქონდათ და ამიტომაც არ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? არათუ კიდევ ერთხელ, კიდევ უფრო სწორი მიმაჩნია, რომ არ შევუერთდით ოპოზიციის ალიანსს. რაც შეეხება მიზეზებს თუ რატომ არ შევუერთდით, ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომ მე ვიცოდი ძალიან კარგად, იმიტომ ვიცნობ ამ აქტორებს. რა ანუ იცოდით რომ ერთ დღეს სააკაშვილი და მელია, ნაციონალური მოძრაობა და ახალი ერთმანეთს დაუპირისპირდებოდნენ და ძალიან მძიმე ბრალდებებს, ურთიერთ ბრალდებებს მოვისმენდით. არ ვიცოდი ახლა იქ აქტორები ახლა მელია იქნებოდა სააკაშვილის წინააღმდეგ თუ ვინ ვიცი, არც მაინტერესებდა ამ, მაგრამ ის რომ მსგავსი ტიპის დინამიკა იქნებოდა, მე პირადად ვიცოდი სრული დარწმუნებით, მაგრამ ეს არ არის მთავარი, რატომაც არ შევუერთდით. იქ არ არის ჩვენი ადგილი შინაარსობრივად. უბრალოდ არ არის იქ ჩვენი ადგილი. ეს ჩვენ ვნახეთ რამდენჯერმე, ხო? ჩვენ კი ყველას გვაქვს ამ ქვეყანაში, ვინც ამ მხარეს ვართ ბრძოლის საერთო მიზანი, რაც არის ივანიშვილის დამარცხება, მაგრამ ეს ყველა ქართველს აქვს, ხო? ბევრ ქართველს. ჩემი მართლმადიდებლად აბსოლუტურ უმრავლესობას. ეს ხო არ ნიშნავს, რომ რაღაცა ერთ ქოლგაში უნდა იყოს. თუ თქვენი ადგილი არ არის, მაშინ რატომ ხედავს სხვაგვარად გვარამია და აი რას ნიშნავს დღემდე გვარამიას უნდა კითხოთ. ეს სურვილი და მოწოდება, რომ შეუერთდეთ ამ ალიანსს. იქნებ რაღაცა მე შემიძლია ვუთხრა მას პასუხად, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ ალიანსში გაწევრიანებას არც ახლა და არც არასოდეს. ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ დავიცვათ ის შინაარსი, რაც ჩვენ გაგვაჩნია ამ წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, საერთო კვეთის წერტილები ვიმეორებ, არათუ პარტიებს, ყველა ქართველს აქვს, იმიტომ რაც დღეს ხდება, ყველა ქართველის ყოფის წინააღმდეგ არის, ხო? ეს არის გვარამიას წინააღმდეგ კი არ არიან, ჩემ წინააღმდეგ, ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ ხდება ამბავი. როგორ შეიძლება ნორმალურ ქართველს არ ქონდეს ამაზე პოზიცია. მაგრამ ეხლა რახან გვაქვს რამდენიმე მილიონს ეს პოზიცია, კი არ ნიშნავს, რომ ერთი პარტია ვიყოთ და ერთი ალიანსი, არა. ჩვენ ვართ ძალიან განსხვავებული შეხედულებების პარტია. ერთი ალიანსი არ ნიშნავს ერთ პარტიას. ხო, კი ბატონო, მაგრამ ნახეთ, იმეორებენ ხოლმე ორგანული კუთხით არ არის ჩვენი ადგილი. მათთვის, ვისაც სხვაგვარად წარმოუდგენია. არ ვიცი ხო, მე არ მინდა მათ შეფასება შევიდე. არავის არ დაუკარგავს და ეს ბოლო დაპირისპირებაც ამის ნათელი მაგალითია, ანუ კი ბატონო, სხვა შორის იდენტობა რო დაპირისპირებით იზომება, თქვენზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ ეგრე რო ხდება ხოლმე, ხო? ეგეც პრობლემა არის, ხო? იდენტობის კრიზისია, თუ დაპირისპირება გჭირდება იმისთვის, რომ შენ ჩანდე რატო ხარ შენ, ეგ უკვე ცუდია, მაგრამ ნახეთ, მე არ მაინტერესებს მართლა გულწრფელად ოპოზიციის ალიანსი იმდენად, რომ მათზე დიდი დრო დავხარჯო ახლა საუბარში. ვუსვამთ წარმატებას ყველას ივანიშვილის წინააღმდეგ დემოკრატიულ მშვიდობიან ბრძოლაში. ჩვენს ადგილს ვერ ვხედავ და ვერც იმ შემთხვევაში თუ ნაციონალური მოძრაობა დატოვებს ამ ალიანსს, იმიტომ რომ მოსაზრება გამოითქვა ექსპერტების მიერ, რომ ჩვენ შემოდგომისთვის შეიძლება ახალი ალიანსები ვიხილოთ. ბევრი რაღაც შეიძლება ვიხილოთ, მაგრამ ნახეთ, ჩვენი ადგილი არ არის იქ, სადაც არის ჩვენგან განსხვავებული შეხედულების მქონე საზოგადოება. ხო, ჩვენ თქვენც ემზადებით, როგორც ჩანს, ასეთი პოლიტიკური ალიანსის შესაქმნელად. ჩვენ გვაქვს საუბარი საინტერესო აქტორებთან, შემიძლია გითხრათ, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ვაჩვენეთ ალიანსის და კოალიციის წარმატებული გამოცდილება, ვაჩვენეთ 20-24-ში. ჩვენ აგრეთვე ვაჩვენეთ 20-25-ში ის, რომ შეგვიძლია კოორდინირება ალიანსის გარეშე, ამ შემთხვევაში ბატონი გახარიას პარტიასთან, ჩვენ უბრალოდ მაჟორიტარები არ დავუყენეთ ერთმანეთს, ეს იყო ერთადერთი შეხების წერტილი, ანუ იქ არ შევეჯიბრეთ ერთმანეთს, საერთო კანდიდატების პრინციპი იყო მაჟორიტარულ ნაწილში. ჩვენ ყველა ჯერზე ვაჩვენეთ, რომ შეგვიძლია თანამშრომლობაც, კოორდინირებაც, მაგრამ როცა არის სწორი ერთი და როცა არის სწორი მომენტი, ორი. ეხლა არც სწორი იყო და შინაარსობრივად არ არის სწორი, ხო? არ ვართ ერთნი სტრატეგიულ შემთხვევით არ არის ალბათ სექტემბერი დასახელებული. რატომ შევუერთებ ვიღაცას ისთვის ხო შევუსთვის ხო შევუერთები? გრიგოლ, თქვენ თქვით რომ ამ ალიანსში არასოდეს აი ამასაც ვიტყვი, ნახეთ, თქვენ აბა ამასაც დავარ, ჩემს ამომრჩეველს აქვს ძალიან კონკრეტული ტიპის გემოვნება ამ რეჟიმთან დაკავშირებითაც. მაგრამ იმ რეჟიმთან დაკავშირებითაც, საიდანაც ახლა მე არ მინდა ქოცების იმას კი არ ვიმეორებ, რაღაც კოლექტიური ნაცმოძრაობა, არ არის ყველა ნაცმოძრაობა, მე ეს მესმის, მაგრამ ბევრი არის, ესეც მესმის და ჩემს ამომრჩეველს აქვს ძალიან სპეციფიკური დამოკიდებულება კონკრეტული პოლიტიკოსებისადმიც და კონკრეტული მოვლენებისადმიც. არა მარტო ამ რეჟიმის დროს, იმ რეჟიმის დროსაც და ნახეთ, ჩვენ თუ გვინდა ცვლილებას მივაღწიოთ, რაც შეიძლება ნაკლები, აი ძალიან კარგად შეიძლება ამის ჩემს კოლეგას მამუკა კაციტაძეს უყვარს ძალიან სწორად ჩამოყალიბება, მის ფრაზას გამოვიყენებ, რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგით უნდა ხდებოდეს არჩევნები.